მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. თემა, რომელიც ძალიან ბევრ ქალბატონს აინტერესებს. ეს არის, როცა პარტნიორი გადის თქვენი ცხოვრებიდან და სხვაზე ოჯახდება, სხვასთან მიდის. თქვენგან წავიდა და სხვაზე დაოჯახდა? აი ესეთი სათაური დაიტვირთება ვიდეო. ვიდეო გაიშლება სქემის მიხედვით და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. შვიდ პოზიციად, შვიდი შეკითხვა იქნება დასმული. ასე რომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, ვინც არის ანალოგიურ სიტუაციაში, ვისგანაც წავიდა საყვარელი ადამიანი სხვასთან და სხვაზე დაოჯახდა. პირველი შეკითხვა: როგორ გრძნობს თავს იმ სხვასთან? პირველი შეკითხვა: როგორ გრძნობს თავს იმ სხვასთან? ნახოთ. როგორ გრძნობს თავს იმ სხვასთან? ეს არის პირველი. მეორე: თუ ენატრებით საერთოდ, თუ არის ეს მონატრების შეგრძნება მასში შემორჩენილი კიდევ გრძნობები თქვენს მიმართ. მესამე: ნანობს თქვენგან წასვლას? როგორ ჩანს ამ არკანში ერთი რა საინტერესოა, ნანობს თქვენგან წასვლას? მეოთხე: თქვენთან როგორ გრძნობდა თავს? მეხუთე: რამე რომ იყოს დაბრუნდებოდა ისევ თქვენთან? აბა ნახოთ, ეს ძალიან საინტერესო შეკითხვაა. რამე რომ იყოს ისევ დაბრუნდებოდა თქვენთან? მეექვსე: დადგება დრო, რომ მისგან წასვლას მოისურვებს? აი ისე როგორც თქვენგან წავიდა სხვასთან, დადგება დრო, რომ მისგან წასვლას მოისურვებს? აბა ნახოთ ერთი. მეექვსე და მეშვიდე: არის პერსპექტივა, რომ თქვენ ისევ ერთად იყოთ? პირველი: როგორ გრძნობთ თავს, ისა სულ გრძნობთ, ვამბობ, როგორ გრძნობს თავს, იმიტომ რომ აქ სი მიწერია რაღაც თსავით, როგორ გრძნობს თავს იმ სხვასთან? პირველი: როგორ გრძნობს თავს იმ სხვასთან? აქ რაღაც გამორჩენას აქვს, რაღაცა ინტერესი აქვს ამ კონკრეტულ პიროვნებას, თქვენს პარტნიორს იმ სხვასთან. შეიძლება ფინანსური ინტერესიც ჰქონდეს. ყოველ შემთხვევაში ეხლა ამ ეტაპზე რაღაც პერსპექტივებს ფიქრობს, რაღაცებს გეგმავს იმ სხვასთან ერთად, რაღაცა სიახლეებს. ახალია დაწყებული ეს ურთიერთობა, ახალი დაწყებული. ტუზის მონეტები ამოვიდა. ტუზის მონეტები, ეს არის ახალი დასაწყისი. მეორე: თუ ენატრებით. ო, რა საინტერესოა. ო, ეხლა აქ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყო, იმიტომ რომ თქვენ მისმენთ. თუ ენატრებით, ნახეთ, გაჩვენოთ. აი მონატრება: როგორც ცოლქმარი ისე იყავით, თუმცა ხელი არ ქონდათ მოწერილი. როგორც ცოლქმარი ისე იყავით, ენატრებით და მეტიც კიდევ. ენატრებით და ამის მიხედვით ვიტყოდი, ნუ არავჩქარდები. შემდეგ, იმიტომ რამდენი კარტები მან კიდევ ამოსატრიალებელი. მესამე: ნანობს თქვენგან წასვლას? აბა ნახოთ ერთი. თუ ნანობს თქვენგან წასვლას, კი არის სინანული. არის სინანული ნამდვილად. ამოვიდა უფალი, ამოვიდა ღმერთი და ეს არის, როი თქვენ, მაღალი ძალები და როი თქვენ, აი სინდისი კარნახობს მას, რომ რაღაცა ძალიან ცუდი რაღაცა გაგიკეთათ. ძალიან ცუდი რაღაცა და ეს მესამეა, ხო? ნანობს ნამდვილად. მეოთხე: თქვენთან როგორ გზნობდა თავს? აბა ნახოთ. თქვენთან როგორ გზნობდა თავს?
ძალიან დიდი მიჯაჭვულობა ქონდათ თქვენ. ბოლოს გაფუჭდა ურთიერთობა. გრძნობდა თავს, იცით როგორ, ეჭვიანიც იყო. მე ვფიქრობ, რომ ეჭვიანიც იყო ეს ადამიანი. ძალიან უყვარდით. ძალიან გიყვარდათ ერთმანეთი. შეიძლება ითქვას, რომ კარმული ურთიერთობა იყო. სამყაროს სურდა თქვენი ერთად ყოფნა. თითქოს სულს ბერავდა თქვენს ურთიერთობას, მაგრამ ისევ თქვენ თვითონ გააფუჭეთ, თითქოს თქვენ თვითონ არ გაუფრთხილდით ამ ურთიერთობას. სამყაროს უნდოდა, რომ ეს ურთიერთობა ყოფილიყო. მაგრამ ადამიანებმა თქვენ გააფუჭეთ ეს ურთიერთობა, არ გაუფრთხილდით ამ გრძნობას. ეს მეოთხე, მეხუთე, რამე რომ იყოს, დაბრუნდებოდა ისევ თქვენთან. აბა ვნახოთ. ვნახოთ ერთი, რა შეიძლება იყოს ისეთი, რომ დაბრუნდეს ისევ თქვენთან. ან თუ შეიძლება რამე მოხდეს ასეთი. მეხუთე. მეხუთე. ამოვიდა კვერთხების პაჟი. თქვენთან ძალიან კარგად გრძნობდა თავს, აი ინტიმურ საკითხში. აბა ვნახოთ ერთი დავსვათ შეკითხვა აქვე. მასთან როგორ გრძნობს თავს ინტიმურ საკითხში? ნახოთ, მასთან როგორ გრძნობს თავს. იმიტომ რომ თქვენთან სულიერათაც კარგად იყო, როგორც ცოლ-ქმარი ისე ჩანხართ და ინტიმურათაც კარგად იყავით და სხვადასხვაგვარად ენატრებით. აბა ვნახოთ ერთი, მასთან როგორ არის? მასთან როგორ არის? ერთი წამით ყურსასმენი არ გამიგეთებია და ნეტა თუ ისმოდა რაც ვილაპარაკე. აი ესე. ესე იგი, მასთან როგორ არის ინტიმური საკითხი? აბა ვნახოთ ერთი. მასთან არ არის კარგად საქმე. მასთან არ არის ჰარმონიული ურთიერთობა სარეცელში, ასე ვთქვათ. ხო. ასე რომ ჩემოკარგო ქულები თქვენკენ უფრო მეტია. შემდეგ მეხუთე, მეექვსე დადგება დრო, რომ მისგან წასვლას მოისურვებს, მისგან. დადგება დრო, რომ მისგან წასვლას მოისურვებს. ნახოთ ერთი. მე არ მეყავს რომ ისურება და დადგება დრო. კი ბატონო, დადგება დრო. ნახეთ, აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც უყვარს ალკოჰოლი. აი აქ ნახეთ ხატია, ხარი, რომელსაც ბოთლი კიდია პირზე. ვერ ძღება ალკოჰოლით, რომ მიუშვა ჩაიხრჩობა ალბათ შიგნით. ამ ადამიანს მიდრეკილება აქვს ალკოჰოლისკენ. და დადგება დრო, რომ აი არჩევანის გაკეთების წინაშე დადგება. როგორ მოიქცეს, დარჩეს თუ გავიდეს, დარჩეს თუ გავიდეს, მაგრამ მას ნებისყოფა არ აქვს, როგორც საერთოდ ალკოჰოლისტს, მსმელს ნებისყოფა არ აქვს. იქცევა იმპულსების მიხედვით, იმპულსები მართავს. და აი ამის მიხედვით, ახლა კიდევ ერთი კარტი დამჩა, მაგრამ ამის მიხედვით ვიტყოდი, რომ შეიძლება დაკრას ფეხი და ისევ დაბრუნდეს თქვენთან. გესმით, ისევ დაბრუნდეს თქვენთან. აბა ვნახოთ ერთი. აქვე მინდა ჩავეკითხო, ძალიან მაინტერესებს. აქვე მინდა ჩავეკითხო, რომ თქვენი სურვილი, რომ ის დაგიბრუნდეთ, ვნახოთ ერთი. ой, გადამივარდა და ნეტა რა გადავარდა. ერთი წამით ამოვიღებ რა. გაინტერესებთ რა კარტი ამოვიდა? ესე იგი, თქვენი სურვილი, რომ დაბრუნდეს ეს პიროვნება. თქვენი სურვილი, რომ ეს პიროვნება დაბრუნდეს და ამოვიდა ეს კარტი. დაკიდებული კაცი. დაკიდებული ადამიანი. თქვენი სურვილი არის, თქვენ ფაქტიურად ავათხართ. სულ ამაზე ფიქრობთ, სულ ამაზე გეფიქრებათ, სულ ამაზე ლაპარაკობთ. სულ აუთოებთ, იმაზე ფიქრობთ, საჭმელს აკეთებთ, იმაზე ფიქრობთ, საქმეზე მიდიხართ, იმაზე ფიქრობთ. იძინებთ ძილის წინ, იმაზე ფიქრობთ, იმ პიროვნებაზე რომ დაგიბრუნდეთ. რაზედაც ფიქრობთ,
იმ სიტუაციას ვკვებავთ ჩვენი ენერგიით და იქ ტრიალებს ჩვენი სული, ასე ვთქვათ, სული, ჩვენი ფიქრები. ვიზედაც ფიქრობთ, იმას ეხვევა აი ის თქვენი ფიქრები, ის ენერგეტიკული, რაც არის ენერგიები, ენერგოინფორმაციული ველი. თქვენი ფიქრებით იზიდავთ ამ ადამიანს, თქვენი ფიქრებით ამ ადამიანს უშლით ხელს ბედნიერებაში, იცით? იმიტომ რომ ის თავს კარგად ვერ გრძნობს მასთან. თქვენთან კარგად იყო. აი ნახეთ როგორ გრძნობს თავს. ხმალამოღებული კაცია, ძალიან ისეთი დისჰარმონია მასთან, დისჰარმონია. და თქვენთან კი ჰარმონია. აი თქვენთან როგორ შეხმატკბილებული ცოლქმარი, აი ისე იყავით. შემდეგ დაგვრჩა ერთი არკანი. ერთადერთი მეშვიდე არის პერსპექტივა, რომ თქვენ ისევ ერთად იყოთ. საინტერესოა. არის პერსპექტივა, რომ თქვენ ისევ ერთად იყოთ. აბა ნახოთ. ეს როგორია? ეს კაცი ამოდის მარტო. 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 ანუ მის გვერდით რომ არავინ არ არის. რაღაცა გარკვეული პერიოდი. ან და შეიძლება გადგეს იმ სიტუაციიდან, შეიძლება გავიდეს იმისგან. გესმით? არის პერსპექტივა, რომ თქვენთან ისევ დაბრუნდეს? არის, მე ვიტყოდი, რომ არის პერსპექტივა, იმიტომ რომ თითქოს ისეთი პიროვნება ამოდის, რომელიც არ ვერავის ვერ გუობს. ვერავის. თუ რაღაცა ინტერესი არ აქვს, ნუ უნდა კონდეს სუ რაღაცა წამახალისებელი. აბა ნახოთ ერთი. თქვენ და ეს პიროვნება ისევ ერთად. სულ ცალკე ამოვიღოთ, მოდით, იმიტომ რომ ისეთი არკანებია ახლა განლაგებული, აქ შეიძლება ამოვიდეს ხელახლა და ამიტომ სულ ცალკე დავუსვათ ეს შეკითხვა. თქვენ და ის ერთად პერსპექტივაში. ანუ ნახეთ, იმასთან ხელი აქვს მოწერილი, თქვენთან არა. ფაქტიურად ახლა იმას რომ და დაანგრიოს ოჯახი, ხო? რაღაც ესე გამოდის. აბა ნახოთ, ჩვენ არ გვინდა ოჯახის დაანგრევა, არა ვართ მოწადინებული, მაგრამ პიროვნებამ ახლა თქვენ მიგატოვათ, ვისთანაც მართლა როგორც ცოლქმარი ისე იყავით, წავიდა სხვასთან, იმასთან ხელი მოაწერა. მოკლედ ძალიან ბანალური ისტორიაა, ხო? ხო ესეა რა, ბევრი შემთხვევა ხდება ასეთი. აბა ვნახოთ ერთი. ვნახოთ თქვენ ერთად მომავალში. თქვენ ერთად მომავალში. აქ ამოვიდა შვიდიანის ცოტა იძაბება სიტუაცია მის მხარეს. ისევ და ისევ ალკოჰოლის სურათი ამოვიდა. ისევ და ისევ. ეს ადამიანი სუსტია ალკოჰოლის მიმართ. შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება ემსხვერპლოს კიდევაც ალკოჰოლიზმს. ხო. აი ამ მისი დაავადების გამო, ხო, ამ მისი სუსტის გამო, ამ უნებისყოფობის გამო, ვისთანაც ცხოვრობს, მას უქმნის პრობლემებს. აი რაღაც ესეთი ოჯახში ჩანს სიბნელე, უსიამოვნება. გესმით? უსიამოვნება. მოკლედ პიროვნება, ვიზედაც თქვენ გეფიქრებათ, ვიზედაც თქვენ ნერვიულობთ, არ ვიცი, გისურვოთ თუ არა მასთან შერიგება, არ ვიცი. იმიტომ რომ ეს პიროვნება თქვენ რომ დაგიბრუნდეთ, ისევ იგივე შეიძლება განმეორდეს. შეიძლება კიდევ გამოჩნდეს მის ხორებაში ვიღაც, მისკენ წავიდეს და ისევ მიგატოვოთ. არ არის გამორიცხული. მსმელი ადამიანისგან, ალკოჰოლიკი ადამიანისგან მოსალოდნელია ასეთი რამე. თუ მზად ხართ, არ ვიცი, ეს თქვენი საქმეა. აბა ნახოთ, როგორც ახლა თქვენ იმყოფებით, აი მე ქოლი მეწება და მოვასრებ. როგორც თქვენ, ხო, აი ახლა რომ ცხოვრობ, დაუშვათ მარტო, ხო? მარტო რომ ცხოვრობთ თქვენ, როგორ იქნებით მომავალში? ნახოთ, როგორ იქნებით თქვენი მომავალი, მაინტერესებს, დაუშვათ რომ არ დაბრუნდეს ეს პიროვნება. თქვენ იმდენ შვებით რომ დაიბრუნეთ ამ პიროვნებას.
თქვენი ფიქრები არის ძალიან ინტენსიური, ძალიან ინტენსიური, პირდაპირ ეხება ირგვლივ ამ პიროვნებას და ასუსტებს იცით, ენერგეტიკული თვალსაზრისით ასუსტებს. შეიძლება თქვენ დაგიბრუნდეთ ეს ადამიანი, მაგრამ მე არინანოთ, არინანოთ, იცოდეთ, გაიხსენეთ ყველაფერი როგორც იყავით მასთან ერთად, კარგიც და ცუდიც. აი ცუდი აღარ გინდათ რა, აღარ გინდათ ის ცუდი, იმიტომ რომ შეიძლება უკვე პათოლოგიური სიმთვრალეები დაიწყოს, იყოს დებოში სახლში თქვენთან, იყოს ცემატყება და რა თქინდათ, შემოკარგო ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ ხვდებით, ხო? ამიტომ ეცადეთ, რომ ბედნიერად გაატაროთ თქვენი ცხოვრება და ნურავის ნუატყეპინებთ თქვენს თავს და ნურავის ნუ გაამწარებინებთ თქვენს თავს, გთხოვთ, გაუფრთხილდით თქვენს სულს, გაუფრთხილდით თქვენს სხეულს. ხო, აი ამისი თქვა მინდოდა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მოიწონეთ. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს კიდევ და კიდევ 599577343. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.